გამარჯობა. Პირდაპირ ეთერში ამ თავარი 12-ზე დღის ახალ ამბებს ნინო გაზდელიანი გაგაცნობთ. გელათის სამონასტრო კომპლექსში საარესტავრაციო სამუშაოებს კულტურის სამინისტრო ჩამოშორდა პროცესს ამიერიდან საპატრიარქო ხელმძღვანელებს. ხოლო კულტურის სამინისტრო საპატრიარქოს შესაბამისი ფინანსური რესურსით უზრუნველყოფს. გადაწყვეტილება ეროვნულ მუზეუმში გამართულ შეხვედრაზე მიიღეს, რომელსაც კულტურის სამინისტროს საპატრიარქოს წარმომადგენლები, ასევე არქიტექტორ, რესტავრატორები და ხელოვნებათმცოდნეები ესწრებოდნენ. Ამ გადაწყვეტილებას წინ უსწრებდა ხელოვნებათმცოდნეების არაერთი კრიტიკული შეფასება, ასევე კრიტიკული და საკმაოდ მწვავე დასკვნები. Ერთი კვირის წინ საპატრიარქომაც გავრცელა კრიტიკული განცხადება, რომლითაც ის ითხოვდა ამჟამად სარესტავრაციო პროცესში ჩართული ჯგუფის წევრების შეცვლას. ირაკლი ვაჩიბერაძე ესაუბრა სპეციალისტებს, ახლა ის გაგვაცნობს, რას ფიქრობენ ისინი ამ ახალ შეთანხმებაზე. Თეაწულუკიანი ისტორიული მონასტრის განადგურების პროცესზე პასუხისმგებლობას იხსნის და მინისტრი რჩება იმ ნაწილში, სადაც საზოგადოებრივი წრეხი ნაკლებია. Მან ცოტა ხნის წინ გადაწყვეტილება მიიღო და ისტორიული მონასტრის კონსერვაცია რეაბილიტაციის პროცესი საპატრიარქოს გადააბარა. Სფერო სპეციალისტები აცხადებენ, რომ ამ ფორმით და ამ ჟესტით მინისტრმა დაადასტურა ის, რომ ის და მისი უწყება რეალურ პასუხებს ვერ პასუხობს, ის არის უმოქმედო და სწორედ აქედან გამომდინარე ის პასუხისმგებლობას გაექცა. Კომენტარებს, რომელსაც თქვენ რამდენიმე წამში მოისმენთ, ეს განცხადებები მინისტრმა და საპატრიარქოს წარმომადგენლებმა სამთავრობო მედიასთან გააკეთეს. Იქ არ იყო მიწვეული კრიტიკული მედია, ბუნებრივიც არის, როდესაც არსებობს უამრავი პასუხგაუცემელი კითხვები, როდესაც არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. ეს ცხადიც არის, რომ მინისტრს არ სურს კრიტიკულ კითხვებს პასუხი გასცეს. Საქართველოს საპატრიარქომ მას მინდა მე საჯაროდ მადლობა გადაუხადო. იზიარებს ჩემს ინიციატივას იმასთან დაკავშირებით, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსში პრობლემების აღმოფხვის პროცესს, კონსერვაციის პროცესს და რესტავრაციის პროცესს, როცა ამის დრო დადგება, როგორც კედლის მხატვრობაზე, ასევე გადახურვაზე, სრულად სათავეში ჩაუდგეს საქართველოს საპატრიარქო და სამინისტრო აღარ იყოს ამ პროცესში წამყვანი, ხოლო სამინისტრო იმ ფინანსურ რესურსს, რომელიც თავად უნდა დაეხარჯა, გადასცემს საქართველოს საპატრიარქოს. დისკუსიის პლატფორმა და ფორმატი იქნება საქართველოს საპატრიარქოში მათი თაოსნობით და სწორედ იქ შეეძლებათ ყველა ხელოვნებათმცოდნეს პროფესიონალს იმედი მაქვს პოლიტიკისგან დაცლილ დისკუსიაში მიიღებენ მონაწილეობას. Შემოთავაზება, წინადადება შეთავაზებული საპატრიარქოს, რომ სამუშაოებს გელათის რეაბილიტაციის სამუშაოებს გააგრძელებს საპატრიარქო, რომელსაც გადაეცემა ყველანაირი რესურსი, ფინანსური ბიუჯეტი. ფიქრობთ, რომ მომწირდა დრო, რომ ეს შესაბამისი ცენტრები, ხელმძღვანელობის, კულტურის სამინისტრო და საპატრიარქო უფრო აქტიურად ითანამშრომლობენ? ეს ორმხრივი არის აქტიობა საჭირო და არა მარტო საპატრიარქოს. Ministrul s-a amgadat cu atelieba, s-a amgadat cu aveda criticul ata apasebens, pero specialiste bi martit kmit sa patriarco, s-a amtip is gamut sile bara, uxda ministri pasuhesm gebloba, s-a arunda gaic ses rodesat sakme istoriul monaster seheba. საპატრიარქოს ფიზიკურ სამუშაოებს რეაბილიტაციის გამოცდილება არ აქვს, არ ვიცი, ალბათ საბოლოოდ ჯგუფის ჩამოყალიბება მოუწევს, რაც ცოტა არ იყოს დროში იწერება. ჩვენ დაკარგული გვაქვს დრო, ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაში ვერ მოაბა თავი, ეს რაღაცა გაფუჭებული საქმის გადაბარება გამოდის სხვა ინსტიტუციაზე, ამ შემთხვევაში საპატრიარქოს, და CGUT ეს არასწორი მეთოდოლოგია, უპასუხისმგებლობა გაფუჭდა უკვე ორჯერ თუ მეტჯერ არა, არასწორი მიმართულება მოხდა ამ ძეგთან რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა, დაიწყეს გელათის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია. ის პროცესი წლების განმავლობაში მიმდინარეობდა და ამის შემდეგ უკვე თქვეს, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია დასრულებული იყო, თუმცა როდესაც გაწვიმდა, გაირკვა, რომ მონასტერში წყალი ჩავიდა და ისტორიული ფრესკები ჩარეცხა.
Madloba Irakli da mashin rodesats kulturis saministro saertod aravis arakarebi da artsert specialist mimdinare samushaobtan dakavshirebi da saertod gelatshi shesuli shesadzlebulbasats ki lamis aradzleudnen dges ambobs kulturis ministri rom misi gadatsqvetileba aris rom da kargia rom gaiziares rom amjamat sarestavratsio samushaobs sapatriarko ukhmzvanelebs da tumsa chven vitsit rom zalyan kritikuli iqo araerti daskvna soret kulturis saministros gelatan mimartebit da ikmim dinare samushaobtan dakavshirebit. Madloba Irakli Vachiberadzem gaguatsno, ras pikroben specialistebi am akhal gadatsqvetilebastan dakavshirebit. Sakartvelo Ukrainis namduli megobari partniori da mkhardamjeria es kartvelma khalkhma gushindel aktsiaze damtkits asetia im khalkhis shepaseba romelis ruset Ukrainis omis 1 tslis tavze rustavelis gamzirze omshi mqopi kveqnis mkhardasaqerat sheikriba isini dartsmunebuli arian rom Ukraina gaimarjobs da agresori ruseti am omshi zalian male damartskeba amas uprecedento saertashoriso mkhardaqeras sadasturebs mati tkmit sakartvelos mokhalakheibma damtkits rom isini imsakhureben Ukrainastan ertat kandidatis statusis da evropul ojakhshi qopnas. Sapabuadze chagvertveba akhla pirdapir etershi, romelits gagvatsrobs im khalkhis shepasebebs da mat mosazrebebs, romlebits imqopebodnen am aktsiaze. Nino, cartoile halchi de gaz, ucrainele halchi guerdit de solidarul la biarian, ucrainele bismimar, da se tiaritim, brigitimo kalake, bispozicia, romlevicem, teliam dre, bisgamolobași, ironen informire bulabim, sa protestu acție standaka, și rabit romelic kushin, tau spulevis moedanze. Chatarda, adgilovrui, bida rigitimo kalake, ambo benimas, rom, cartoile halchmak, arga tachuena, isneba, rom, sa cartoile aris, da saluri interese bismahares, sa arim khroba rusul interesebis propaganda sakartveloshi dges chven mtel dges gamalobashi vtsdilobdit chagvetsera rigiti mokhalakheebi romlebits imqopebodnen saprotesto aktsiaze gushin da mogvesmina mati pozitsiebi ushualot im molenebtan dakavshirebit romelits ukve erti tselia mimdinareobs ukrainashi da ukraina ukve erti tselia rats aris omis mskhverpli da rusuli agresiis Plus, საზოგადოებაში ყველაზე დიდი მნიშვნელობა ახლა ენიჭება დასავლურ ინტერესებს და სწორედ გუშინდელმა საპროტესტო აქციამ აჩვენა კიდევ ერთხელ ის, რომ საქართველო არის სოლიდარული უკრაინის მიმართ და საქართველო ირჩევს დასავლურ ინტერესებს. Საორგანიზაციო ჯგუფებში ასევე ამბობენ იმას, რომ საპროტესტო აქციები კვლავ გაგრძელდება და მიიღებს პერმანენტულ ხასიათს. ქართველები სოლიდარულები იქნებიან უკრაინელების მიმართ მანამ, სანამ ეს ომი არ დამთავრდება უკრაინაში. Pirueli isro, ჩვენ da Ucraina sa e ton teri paus. Ame ore gili mozme ere biuat, ჩვენ da Ucraina le bida. Rogor ce uiz lia ise unda da udi. Parci, imis gamu khatu le ba ihoro, sa kartu lu da sau le cer ce usta ara rusec. Pir da piri gamu khatu le ba, kushin de li akci am gala. Kartu le khalki, zali dan sota ra odi nobi tai, da ce ne ce mozme. Vincari da ce ne imas kursa ra vina rundi. Kwekana isi ar isro, ძალიან სული მდგომარეობა. გული, სული, ყველანაირად უერთდები ყველა აქციონერს, ყველა ქართველს, მართლა ქართველს. Და უკრაინას რა თქმა უნდა, იმათი ომი ჩვენი ომია. მე 11 წელი ვიყავი შეიარაღებულ ძალებში და კარგად ვიცი, რას ნიშნავს ომი. ომი არავის არ უნდა. ნამდვილად არავის არ უნდა. ყველა უნდა დავდგეთ საქართველოს სადარაჯოს. Ჩემი აზრი ესაა. სიყო ერთგვარი სოლიდარობის გამოხატვა ქართველი ხალხის უკრაინელი ერის მიმართ. Ჩვენი ქვეყანა უკრაინის მოძმე და მეგობარი ქვეყანა არის და ეს იყო ერთგვარი გამოხატულება ჩვენი მეგობრობის, რომელიც ამ ქვეყანასთან გვაკავშირებს. გამოვიდნენ და დაამტკიცეს პირდაპირ აჩვენეს სამი რაღაცა. პირველი, რომ ესე ქართველს ვერ დაიმონებ, მეორე, რომ ქართველი ყოველთვის სამართლიანობის ხარისა და რა თქმა უნდა მესამე და დამნიშნული ქართველს ბრძოლა შეუძლია. საქართველოს აღებულ გეს კურს ვერ გადაათქმევინებ, ეს ნიშნავდა იმას, რომ ქართველებს უნდათ დასავლეთი ევროატლანტიკური სამყაროსთან, ამ სამყაროსთან სრული ინტეგრაცია და რომ ქართველი არის სწორედ იმ ქვეყნისთვის და იმ სამყაროსთვის დაბადებული, რომელიც დგას პროგრესზე. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ხალხი ნიჰილიზმში არ არის და ხალხს უნდა ცვლილება. ეს მეტყველებს იმაზე,
რომ ხალხი მოითხოვს ცვლილებებს ამ ქვეყანაში. ხალხი არის წინააღმდეგი იმ პოლიტიკისა, რასაც ატარებს ეს რუსული ხელისუფლება. პოლიტიკისა უკრაინასთან მიმართებაში, პოლიტიკისა საქართველოს დასავლურ ვექტორთან მიმართებაში და პოლიტიკისა ხალხის კეთილდღეობასთან დაკავშირებით. დიახ, აქციებია ერთადერთი საშუალება ზეწოლისა და საკმარისია მრავალ ათასიანი მიტინგები, რომ ამ ხელისუფლებამ ფაქტობრივად დაასრულოს ის ანტიქართული რიტორიკა, ის ანტიდასავლური რიტორიკა, რომელთაც არიან ისინი დაკავებული მთელი ამ ხნის განმავლობაში. ერთი წელი გავიდა უკრაინაში მიმდინარე პროცესებიდან, იმ ომიდან, რომელსაც რუსეთი აწარმოებს უკრაინის ტერიტორიაზე. ერთი წლის თავზე საქართველოში კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ საქართველოს მოქალაქეები, 10,000-ობით მოქალაქე იყო გუშინ თავისუფლების მოედანზე, იმისათვის რომ კიდევ ერთხელ დაეფიქსირებინათ სოლიდარობა და გამოეცხადებინათ სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ და კიდევ ერთხელ დაეფიქსირებინათ საკუთარი პოზიცია უშუალოდ დასავლეთის და დასავლური ინტერესების მიმართ. Შეგახსენებთ იმას, რომ საორგანიზაციო ჯგუფების და საორგანიზაციო ჯგუფებში შემავალი ადამიანების მხრიდან ისმის განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ შემდგომშიც გაგრძელდება უშუალოდ სოლიდარობის აქცია უკრაინის მიმართ და ეს მიიღებს პერმანენტულ სახეს მანამ, სანამ უკრაინა ამ მძიმე ომში არ გაიმარჯვებს. Madlob Sababuadze gvertoboda pirdapir eterši Ukrainis mkhardasaqera dedakhalakis mtavar gamzirze gushin sheikriba qvela vistvisats martla mnishnolovania sakartvelos evropuli momavali Ukrainis sakartvelos evrokavshiris droshebit parlamentan misuli iqnen mokhalakheebi sazogadoebisatvis tsnobili pirebi politikosebi studentebi aktsiaze imqopeboda sakartvelos mesame prezidentis deda Giuli Alasaniats sazogadoebis didma natsilma gushin khelisuflebas kidev ertkhl daanakha rom mati archevani ara rusul ორბიტაზე ტრიალი არამედ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია. უკრაინის მხარდამჭერ აქციაზე გუშინ არ მისულა ქართული ოცნების არც ერთი წარმომადგენელი. Მე მოხუცი კაცი ვარ და მე უკვე ფიქრობდი, რომ აღარაფერი მოხდება, მაგრამ უკრაინამ გააცოცხლა დედამიწა. მთელი მსოფლიო აი კუნჭული არ დატოვა დედამიწაზე, სადაც ყურადღება აღარ მიაქციეს. უნდა დამთავრდეს რუსეთის მამაძაღლური იმპერია. მნიშვნელოვანია, რომ რუსებმა, რომლებიც იმყოფებიან საქართველოში, მიხვნენ, რომ ჩვენ ქართველები უკრაინას უჭერთ მხარს და არ მინდა რუსმა საქართველოში თავისთავად იქცნოს როგორც სახლში. უკრაინას გამარჯვება არის საქართველოს გამარჯვება და ახალგაზრდებს უწოდებ, რომ გამოვიდეთ და ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. მე უკრაინას ვაღმერთებ. ერთადერთი გმირი და ვაჟკაცი ხალხია და იბრძვის თავისი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის და ესე უნდა იყოს და ესე უნდა იყოს არასოდეს არც ერთ ქართველს არ უნდა დაავიწყდეს აფხაზეთი და სამაჩაბლო. მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის გამო უკრაინასთან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისტორიულად ძალიან ბევრი გვამ გვაკავშირებს და რა თქმა უნდა ახალგაზრდები რომ არიან აქ, ეგ ძალიან დიდი სიტყვა არის, ასე ვთქვა, წინადადება არის ჩვენთვის და რა თქმა უნდა აი უკრაინას რომ ხარს უჭერთ ერთი წლის თავზე, ესეც იმის მანიშნებელია, რომ საქართველო და უკრაინა ყოველთვის ერთად განან. ჩვენთვის თავარი არის რომ ადამიანებმა გავიხსენოთ ვინ ვართ და გვინდოდა რისთვის ვიბრძვით და რომ კარგები ვართ და ძლიერები ვართ. მართალი გითხრათ, უკრაინაში ზუსტად ხალხმა მოიშორა პრორუსული ხელისუფლება და ამიტომ ხალხი არის ნამდვილი და მთავარი ძალა. ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ უკრაინასთან ერთად და აქ გამოვარდა ზუსტად ამის ნიშანია, რომ მე ვთვლი, რომ განუყოფელი ნაწილი ვართ რუსეთთან ბრძოლის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ხელისუფლება რუსეთის მოკავშირეა, ხალხი არის უკრაინის მოკავშირე. გავიდა ერთი წელი დღეს რუსეთის ტერორისტული თავდასხმის შემდეგ უკრაინაზე და აი ამდენი ხალხი არის სწორედ იმის ნიშანი, რომ ქართული საზოგადოება, თითოეული ქართველი დღესდღეს უკრაინასთან ერთად. მოგესალმებით. რუსთავის ციხის 212 საკნიდან მთავარი არქის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას გზავნილი რუსთაველის გამზირზე შეკრებილებს. ჩვენი ბიჭები უკრაინაში და თქვენ ამ მოედანზე ერთადერთი ხიდებია, რომლებიც გლობალურ სიკეთესთან, დასავლურ ოჯახთან და ნათელ მომავალთან გვაკავშირებს. უკრაინის გამარჯვება უკვე შემდგარი ფაქტია და ამის გაფორმებაც მხოლოდ დროის საკითხია. დასავლეთი საბოლოოდ განადგურებს რუსულ იმპერიალიზმს, წერს ნიკა გვარამია თავის წერილში, რომელიც რუსთაველის გამზირზე შეკრებილ ხალხს მისმა მეუღლემ სოფო ლილუაშვილმა გააცნო. დღეს ჩემთვის ძალიან რთულია და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქ ამ ტრიბუნაზე თქვენ წინაშე დგომა.
თუმცა ამდენი ადამიანის ერთად დანახვა მაძლევს ძალას. Მაძლევს ძალას და ის რომ ჩვენ ყველას ერთი მიზანი გვაერთიანებს, მიმსუბუქებს იმ ურთულეს მისიას, რომ ნიკას ხმა მოგაწმინოთ 212 საკნიდან. Მე მაქვს თქვენთვის ნიკას გზავნილი და ახლა ამას წაგიკითხავთ. Მადლობა ყველას აქ ყოფნისთვის. Მადლობა, სლავა უკრაინი. უკრაინა აუცილებლად გაიმარჯვებს. Მოგესალმებით რუსთავის ციხის 212 საკნიდან. Მივესალმები უკრაინელ ხალხს და ჩვენს ბიჭებს, რომლებიც უკრაინაში სიკეთის სახელით ანადგურებენ პუტინის რუსეთს. ჩვენი ბიჭები უკრაინაში და თქვენ ამ მოედანზე დღეს ის ერთადერთი ხიდებია, რომელიც გლობალურ სიკეთესთან, დასავლურ ოჯახთან, ნათელ მომავალთან ჯერ კიდევ გვაკავშირებს. Globalur borots Putins tavisi minioni Ivanishvili qavs ak. Chven samshobloshi zustad am jer kidev darchenili khidebis datsva da kveqnis istoriis dasruleba is rasats Ivanishvili akhla aketebs. Ukrainis gamarjveba uqe shemdgari faktia da am gaformebats kholot dro da amis gaformebats kholot drois sakitkhia. Dasavleti sabolot gaanadgurebs rusul imperializms. Ესეც მხოლოდ დროის საკითხია. Მაგრამ ეს ვერ მოიტანს ჩვენ სამშობლოში გამარჯვებას და სინათლეს. Თუ უკრაინის და დასავლეთის საერთო გამარჯვების საბოლოო გაფორმებისას ჩვენ მარტ გვერდით არ ვიქნებით ისტორიის ნათელ მხარეს. Ეს კი მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავალი თაობების გადარჩენა. Dro chota. Stori archevani ki ertaderti. Qvelani ertat gaertianebuli zalebit vibrdzit da vamartsxebt Putins da mis adgilobri minionebs. Sva momavali sakartvelos araqs. Sva upleba chveni istoriis da chveni momavali taobis tsinashe ar gvaqs. Kholod Ukraina, kholod dasavleti, kholod demokratia, kholod gamarjveba. Gamkhnevdit, iqavit tavkhedobamde gambedavebi. Ar datmot arts erti miskhali da gakhsovdet. Teri mteli vnebit eomeba ketils Ukrainashits, Sakartveloshits da qvelgan. Ukraineli khalkhi ki mteli vnebit utevs mas da amartskhebs kidet. Ase unda vknat chvens. Ასე და მხოლოდ ასე, რადგან მხოლოდ ნებით შეიძლება ნების დამარცხება. ასე და მხოლოდ ასეა თავისუფლება მოსაპოვებელი. მიყვარხართ, მეიმედებით და გულშემატკივრობთ. თქვენი ნიკა 212 საკნიდან. Ქართული ოცნების რუსულ კანონზე შეშფოთებას კიდევ ერთხელ გამოხატავენ ევროკავშირში. Განცხადებას ავრცელებს უმაღლესი წარმომადგენლის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჯოზეფ ბორელის პრესსპიკერი. კანონპროექტის მიღება შეუთავსებელი იქნება ევროკავშირის ნორმებთან და ღირებულებებთან, წერია განცხადებაში. ამ კანონპროექტს აკრიტიკებენ არასამთავრობოებიც, რომელთა შეფასებითაც ეს არის რუსეთისკენ გადადგმული ნაბიჯი და საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროინტეგრაციას. დეტალებით ნინო გვედაშვილი ჩაგვერთ ვება პირდაპირ ეთერში და გაგვაცნობს თუ რატო ფიქრობენ არასამთავრობოები ასე რომ ეს კანონპროექტი არის დამაზიანებელი იმ ქვეყნისთვის რომელიც ფიქრობს რომ უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი და ზოგადად ფიქრობს ევროინტეგრაციასა და ევროპულ მომავალზე. კანონი, რომელიც აცდენილია ევროპულ ღირებულებებთან და წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან, სადაც პირდაპირ წერია, რომ კონსტიტუციურ ორგანოებს და რა თქმა უნდა პარლამენტს აქვს ვალდებულება გააკეთოს ყველაფერი, რომ ქვეყანა დაუახლოვდეს ევროპულ ინსტიტუტებს, მათ შორის ნატოს და ევროკავშირს. თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის მიერ წარდგენილი კანონპროექტი ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და ქვეყანას უშლის ხელს, რომ მიიღოს წლის ევროკავშირის წევრი ქვეყნის სტატუსი, რადგან ეს კანონპროექტი პირდაპირ ზღუდავს მთავარ ორ პრინციპს, რომლის რეკომენდაციის სახით მიიღო ევროკომისიისგან საქართველომ, ეს არის მედიის თავისუფლება და რეფორმების გატარებაში მესამე სექტორის ჩართულობა.
შემოთავაზებული კანონ პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. Სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნა და შენარჩუნება, ასევე მედიის თავისუფლების უზრუნველყოფა დემოკრატიის საფუძველს წარმოადგენს. ის ასევე არსებითია ევროკავშირში გაწევრიანების პროცესისთვის და არის 12 პრიორიტეტის ნაწილი. Კერძოდ მეშვიდე პრიორიტეტისა მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით და მეათე პრიორიტეტისა, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობას ეხება. ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს ძალისხმევას რეფორმების განხორციელების კუთხით, რაც ეხმაურება ქვეყნის მისწრაფებებს განვითარებასა და ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, როგორც ეს საქართველოს კონსტიტუციაში არის გაცხადებული. კანონპროექტის მიღება შეუთავსებელი იქნება ევროკავშირის ნორმებთან და ღირებულებებთან. მოუწოდებთ საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს მიიღონ და განახორციელონ რეფორმები, რომლებიც შეესაბამება ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ მიზნებს, რომელსაც საქართველოს მოქალაქეების დიდი უმრავლესობა უჭერს მხარს. Რუსული კანონი პირდაპირ აფერხებს ისეთ პროგრამებს, რომელთაც მოქალაქეები დასავლეთიდან იღებენ დაფინანსებას ისეთი პროგრამებისთვის, სადაც საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა უფასო იურიდიული დახმარება მიიღონ, ან მოიხმარონ ისეთი პროგრამები, რომლებიც უზრუნველყოფენ შეზღუდული შესაძლებლობები მქონე პირების დახმარებას, ასევე უფასო სამედიცინო კვლევებს და ხელისუფლება ამ კანონპროექტის მიღებით სწორედ ამ ადამიანებს ამ სიკეთეების მიღებას უზღუდავს და რეგიონში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კანონის მავნებლობაზე საუბრობენ და პირდაპირ ამბობენ, რომ დარწმუნებულები არიან საერთაშორისო პარტნიორების მოწოდების მიუხედავად ქართული ოცნება ამ მავნე კანონს მაინც მიიღებს. ეს კანონი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე არის რუსული კანონი, ასევე შეიცავს ერთ-ერთ პუნქტს, რომელიც ეხება დასმენებს და ჩვენ გაგვახსენდება ეს საბჭოთა კავშირიდან, საბჭოთა კავშირში იყო ხოლმე დასმენები. ადამიანი, რომელიც ნამყოფი არ არის საოკუპაციო ხაზთან, ეხლა აპირებს, რომ გამოგვაცხადოს აგენტებთან, ხო? ეს კანონპროექტი, რაც არის წმინდა კოპირება იმ რუსული ვერსიისა და შედეგებიც იქნება სწორედ ის, რაც რუსეთში მოხდა, კერძოდ, როდესაც საქართველოს მოქალაქეები დაიჩაგრებიან სისტემის მიერ, იქნება ეს პოლიცია, საჯარო მართლობა, წაართმევენ მათ საკუთრებას თუ სხვადასხვა უფლებებს შეუზღუდავენ, ხმის ამომღები აღარ დარჩება ქვეყანაში, იქნება ეს მედია თუ არასამთავრობო ორგანიზაციები და შესაბამისად გააკეთებენ ყველაფერს, რასაც მოისურვებენ. მისი მიზანი არის ქვეყანაში გააუქმოს, გააჩეროს კრიტიკული აზრი, გააჩეროს ის არასამთავრობო ორგანიზაციები და მედიები, რომლებიც აკრიტიკებენ ხელისუფლებას, შემთხვევაში საუბრობენ კორუფციაზე, სხვადასხვა პრობლემებზე და გამოწვევებზე, რაც გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. ეს კანონი მიმართულია იმ ადამიანებს წინააღმდეგაც, რომლებიც თელრიქ სერვისებს ღებულობენ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, ან გულისხმობ შეშმოპირებს, ბავშვებს, მოხუცებს, სამსახურიდან უდანოდ გათავისუფლებულ ადამიანებს თუ სხვებს. ეს არის ის ორგანიზაციები, რომლებიც ამ ადამიანებს სხვადასხვა ტიპის დახმარებებს უწევენ. მსგავსი კანონის მიღება არის დაუშვებელი. ეს კანონი წინააღმდეგობაში მოდის ევროკავშირის 12 პუნქტიან რეკომენდაციასთანაც, რომლის შესრულებაზეც არის დამოკიდებული გახდება თუ არა საქართველოს კანდიდატი სტატუსის მქონე სახელმწიფო. ეს ექნება პირდაპირ ცალსახა უარი ევროინტეგრაციაზე, იმიტომ რომ საქართველოს არ შეასრულებს რამდენიმე რეკომენდაციას, რომელსაც პირდაპირ ეწინააღმდეგება აღნიშნული კანონპროექტი. ის რომ თვითონ დისკუსია მიმდინარეობს ამ კანონის განხილვაზეც, კი, ესეც არის უკვე განგადადგმული ნაბიჯი და ეს უკვე ნიშნავს, რომ ქვეყანაში ყველაფერი რიგზე არ არის. ამ კანონის მიზანია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პერსპექტივის მოსპობა. ეს არის ნათელი მიზანი, ანუ ხელისუფლებას არ სურს საქართველოს სვლა ევროპული მიმართულებით და მისი მიზანია დაუბრუნდეს რუსულ ორბიტას. რუსულ კანონს საკმაოდ მწვავე და კრიტიკული შეფასება მოჰყვა მთავარი სტრატეგიული პარტნიორების წარმომადგენლების მხრიდან. გუშინ ამერიკისა და ევროკავშირის ელჩებმა ქართული ოცნება და საპარლამენტო უმრავლესობა ამ კანონპროექტის ინიციირების გამო გააკრიტიკეს, პირდაპირ თქვეს, რომ ეს არ არის ამერიკული კანონის ანალოგი, ეს არის რუსული კანონპროექტი, და მოუწოდეს საქართველოს მთავრობას, საპარლამენტო უმრავლესობას, რომ დღის წესრიგიდან მოიხსნას ამ კანონპროექტის განხილვა. მადლობ, ნინო გვედაშვილი საუბრობდა კანონპროექტზე, რომელთან მიმართებითაც არასამთავრობოები ფიქრობენ, რომ ეს არის კრიტიკული მედიისა და იმ ორგანიზაციების შეზღუდვის მცდელობა, რომლებიც მუდმივად აკრიტიკებენ მართველ გუნდს არსებული გადაცდომების გამო. მადლობ, ნინო. ქართული ოცნების ცალკეული დეპუტატები აგრძელებენ რუსი სამხედრო დამნაშავე შოიგუს დაკრულზე ცეკვას უკრაინელი ხალხისა და ქართველი მოხალისეების სისხლზე. საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებულის ანდრეი კასიანი
Ždanovis este sacmaut criticul Liganska de ba arga cu rubiet opoziția și matit kmitezaris omșim ofi cu egnist armo madgenlis irde pirip asuhi helisu plebis damaziene belganska de bebse. Tatia Tsotsonova ganagzob sam temaze sauber, tatia rasam boben helisu plebis oponentebi. Sahali supleba gundistuis rogorčan zalijam zime mosasmeni agmočnda Andrii Kasianovis kushindeli zalijam pirda periganc xadeba bida dres martuali partia isev tradiciulat tavdaskmis režim ze gadavida Ukraini sael čostan mimertabita dres shalo papuashulman ga ahmovana kartuli ocnebis mesič boksi da gzavnili da asetiaris martuali partia is pozicija rom sotkvat sagaro sakmeta sam ministro munda daibaros Andrii Kasianovida motxovo saksna ganmarteba turas nishnavs is განცხადება და განცხადებები უპროსწორად რომელიც გუშინ ანდრი კასიანოვმა გააკეთა ასევე მაყურებელმა უკვე იცის რომ მართალმა პარტიამ გუშინ პოზიცია შეცვალა იმასთან დაკავშირებით რომ აქამდე თუ ამბობდნენ რომ მათ მოწევა მიიღეს უკრაინიდან უბრალოდ არ მიდიან დემარშის გამო უკრაინაში ახლა უკვე გუშინ თქვა პაპუაშვილმა რომ მათ არ მიუღიათ ოფიციალური მოწევა და სწორედ ეს გახდა იმის მიზეზი რომ საბოლოოდ ხელისუფლება და საპარლამენტო დელეგაცია ოფიციალურად არ წავიდა უკრაინაში და დღეს გიორგი ვაშაძე მოპასუხა პარლამენტის თავმჯდომარემ გიორგი ვაშაძე არის ის პოლიტიკოსი რომელმაც თავის დროზე გაასაჯაროვა სწორედ და ამ ასეთი მოწვევის შესახებ და გიორგი ვაშაძემ დღეს თქვა რომ ეს დოკუმენტურადაც შეუძლია დამტკიცება რომ ეს მოწვევა ნამდვილად არსებობს და ტყუილში ამხილა შალვა პაპუაშვილი და ამის მიუხედავად დღეს შალვა პაპუაშვილი მაინც ირწმუნებოდა რომ მათ არანაირი მოწვევა არ მიუღიათ. Ეგეთ მე გუშინ ქონდა კომუნიკაცია ჩემ კოლეგასთან უკრაინის რადას ხელმძღვანელთან მივიღეთ მადლობა მისი მხრიდან ჩვენი მხარდაჭერისთვის და ეს არის ასაჩვენ ვაფასებ ამიტომ მე საერთო უკრაინის საელჩოს ცალკეული წარმომადგენლის განცხადებაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ იმედი მაქვს საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ საკითხთან დაკავშირებით გაესაუბრება მას ზოგადად ამიტომაც არის და ვამბობ რომ მნიშვნელოვანია რომ განსაკუთრებით ამ პერიოდში უკრაინა საქართველოში წარმოადგენდეს ნამდვილი ელჩი და არა საელჩოს თანამშრომელი. ამიტომ არ ვიცი მე ჩვენ ვხედავთ რომ ჩვენ ქვეყნის შიგნით ჩვენი ოპოზიციის ნაწილი რომ დაკავებული არის მხოლოდ ერთი რამით, რამენაირად გადაკიდოს ერთმანეთს უკრაინა და საქართველო. სამწუხაროდ ხედავთ რომ არის ჯგუფები უკრაინაშიც რომელიც ცდილობენ რომ გადაკიდონ ერთმანეთს უკრაინა და საქართველო. მოწვევა იყო ოფიციალური, თუ ბევრს იკიკინებს ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარე ზუსტად ამ ტერმინით მოიხსენიებ მას, წერილსაც ასლსაც გამოუქვეყნებ. იცით რომ ჩემგან იყო ეს ინფორმაცია. ამიტომ დაანებონ ეხა თავი ამ რაღაცა სისულელესო, წერილი არ იყო და ტელეფონით დაგვირეკესო. ეს არის ზღაპარი. 100 წლის წინ 25 თებერვალს ზუსტად ასე მოხდა. ზუსტად ესე მოხდა. რომ ჯერ აიღეს უკრაინა, მერე აიღეს საქართველო. გადაგვარჩინა უკრაინამ და ესეთი მტრული დამოკიდებულება ამ ფონზე ჩემი აზრით კატეგორიულად მიუღებელია. უკრაინელები არიან ჩვენი ძმები, ის ფრონტი არის საქართველოს ფრონტი და ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ამ ბარბაროსული ომის დროს დგას რუსეთის მხარეს ფაქტობრივად გულშემატკივრობენ რუსებს, რაც არის ორჯონიკიძეების გზა, ეს არ არის იუნკერების ბრძოლით გაყვალული გზა. ჩვენი მემკვიდრეობა არის, რომ შექმნათ ევროპული ტიპის სახელმწიფო და ქართველი ხალხის სურვილი არის მკაფიო. შესაბამისად, განცხადება უკრაინის ელჩიც სწორედ ამას ეხმაურება, რომ ჩვენ სამწუხაროდ ყავს ხელისუფლება, რომელიც ენის მოჩლექვით ლაპარაკობს, ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც რაშისტებს გულშემატკივრობს და ეს არის ტრაგედია. Andrii Kasianovმა გუშინ ძალიან პირდაპირ ყოველგვარი დიპლომატიური ენის გარეშე ძალიან დიდი წყენა გამოთქვა იმ განცხადებებთან, იმ პრორუსულ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელსაც მართველი პარტია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აკეთებს, მაგალითად ირაკლი კობახიძის და ქართული ოცნების სხვა ლიდერების ის განცხადებები, სადაც საუბარი იყო ომში რუსეთის უპირატესობებზე. უკრაინა ჩვენი ძალიან დიდი ხნის მეგობარია. 2008 წლის ომის დროს სწორედ უკრაინის პრეზიდენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც საფრთხეების, ძალიან დიდი საფრთხეების მიუხედავად საქართველოში ჩამოვიდა და თბილისში ქართულ ხალხთან ერთად დადგა. ახლა კი ასეთ მოცემულობას ვადევნებთ თვალს, რომ უკვე ერთი წელია საქართველოს ხელისუფლება მუდმივი თავდასხმის რეჟიმში იმყოფება უკრაინის ხელისუფლებასთან და ამ ომში რუსეთის გამარჯვებას გულშემატკივრობს. Ხალობი დაბირეთში საუბრობდა თათია წოწონავა კასიანოვის საკმაოდ კრიტიკულ განცხადებაზე და იმ მიზეზებზე, რომელთაც ცდილობს მართველი გუნდი განმარტოს, თუ რატომ არ წავიდა კიევში.
Asorit Eli Sabjota ocupații, dan Atestra Sotzer, Titli Sotzer, Hutteberul Sabjota Armii, dan Opebama Tbilisi, Aigastrișem, Degatskoran și Sabjota Comunistului Martolo Badam, Arta Tavgans, Eroli Brzolis, Miuhadeva, Cakartolom, Damuk, Ideblova, Dagarga. Juncker Taxonas, Trespate, Miages, Helis, Plebisada, opoziții, Armo Madgen Levmag, Ogerci Juncker Ta Memoriali, Avilevit Șiam, Kes Premierma, Adgili Isedat, Ovarom, Comentarii Argaugetebia. Natia Kokosadze im opebak ojorshi da bolo shepasebebit shemogvirteba akhla pirdapir etershi Natia rogorc vitsit ganzkhadebats gaavtsela moguyanebit premierma am ganzkhadebashi mains tu isaubra okupatsiaze da ra aktsentebi aris gaketebuli Nina Sabjata ocupației din Asorit listează dreș dili din Ojorshi Junkerta Memorial tan movidnen politicoase birocorțe opoziției din Asebe Martoli gundi din damat Mohson Dagupul Junkerta Xonas pativi miages cuirguine biciam kes memoriali ak iqonen mosuli Martoli gundi din politicoase bi premier ministri Irakli Gharibashvili da Asebe tavdatsvis ministri da parlamentis tamjdomare tumtsa premier ministrma teritoria ise datova rom dreondeli dris Baze Arusa Ubria media stan comentarii ca câteva ari surva Irakli Gharibashvilma da paktobriva du sitkhot datova teritoria moguenebit man socialur kselshi gaavtsela ganzkhadeba sadats saubari aris dghevandeli dghis mnishnolobaze tumtsa im kontekstchi rom asori tslis cin tragikuli movlenebi mokhta 25 februals da paktobriva arts erti sitkva araqs Irakli Gharibashvilis nakhsenebi imis taobaze rom ruseti aris okupanti ar saubrobs is okupatsiaze da araxsene Sabjota ocupația Srace Heba, Helisuplebis, Dana Cenzar, Mumadgen Leps, Rogor Sukwagit, Haritak, Tavdasis, Ministrii, Omosul Dase, Parlamentist, Tamjdomare, Matkurguini, Ciam, Kes, simbolul Rada, Memoriale, Pativi Miages, Dahupul Juncker, Taxonasta, Mediastani sau Bresam, Trisniș Nolobaze, Tumca, Principii, Undait, Kosrom, Parlamentist, Tamjdomare, Isevar Galat, Obscartulioc, Nebis, Helisuplebis, Ciul, Ritorica, Staman, Tresatski, Am Mauleneptan sau Bristros, Hazigausu, Aimasrom, Kartulioc, Nebis, Helisuplebis, Dams. Sahurabit aris Isrom, mașina de sat zbolă ertit lis manzilze, Ucraina și omimim din Areops, Sakartolom Shvidoba Shein Arciuna. Asori, lis cina Madgilepshim, Isverogur Tshuagan, Sakartolom și Mim din Areopda, Sastike Pudzolebi, Sakartolos Damouki de Blobista, Tavis Plebis de Asatsavat, Sam Tsuharot, mașin S. Pudzolebi, Dam Tardam, Sakartolos ocupații. Amitom Cheni, Cheni Taubis, Valiaris, რომ ხელისუფლებამ და საზოგადოებამ ვიმოქმედოთ ისე, რომ ეს ოკუპაცია დასრულდეს, რომ საქართველო გაერთიანდეს, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა და თავისუფლება იყოს უზრუნველყოფილი. განსაკუთრებით ეხლა ამ ძიმე პერიოდში, როდესაც მსოფლიო არის თავად გაურკვევლობაში უსაფრთხოების მხრივ. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხსენებთ ჩვენი უახლესი ისტორიის ტრაგიკულ და ამავდროულად ჩვენ საამაყო ფურცელს. Dres ჩვენი ახალგაზრდები 102 წლის წინ ამ დღეს აბსოლუტურად არაპროპორციულ ბრძოლაში შეებრძოლენ ოკუპანტს და ასეთ მაგალითზე დგას ჩვენი ქვეყანა. Მათ შორის მე მინდა სიამაყით გითხრათ რომ ჩვენი წინაპარიც აქ გამორჩეული გმირია მაკარ ბურჭულაძე, მისი ისტორია შეგიძლია თქვენ ნახოთ ინტერნეტში და მე პირადად ვამაყობ თითოული ჩვენი გმირით. Juncker Memorial Tank Ojorshi iqnen mosuli aseve titkmis qvela opozitsiuri partiidan politikosebi matats pativi miages sabjota armiastan brzolashi dagrupul Junckerebs da isaubres am istoriuli dghis mnishnolobaze mat choris imazets rom sabjota okupatsiidan 102 tslis shemdegats ki rusuli aneksia kveqanashi kvav gvrzeldeba da 102 tslis shemdegats sakartvelos mtavari mteri kvav aris Putinis Ruseti minda vtkva rom Memorial tan aseve iqnen mosulebi samkhedro kadetta kursantebi romlebi Simbolurat, când îl trăiesc, dacă aș rebi, țara din forma și un înceat smuli, rogor forma sa țara revenind, un kerebi, asorit listi, noi sta hut teberos, mașina de sat sisini, kmirul a tai hupne, nakșes rulda sahanzi po himnic. Sabjota Rusetma, Siskši Čahšo, Kartveli Halki Suruli, Šeknat, Europuli, Tipis Sahelncipo, Asori, Listin Dacke Buli, Brzola, Borota Bis Imperiis, Cina, Dekhesac Grzel Deba, Kartveli Halki Dgas, Ajam Gzaze, Ta Kartveli Halki Aucileblad Gai Marčov, Sakartvelo Aucileblad Gai Marčov, Sakartvelo Ikneba, Europuli Sahelncipo, Vinaida Nesari Čori Memkuidreuba. Asis Lismere, istoria Meurde. Mašina Čer Ukrajina.
მიანაიღო რუსეთმა და შემდგომ საქართველოს ოკუპაცია მოახდინა. Რომ არა უკრაინელი ხალხის ბრძოლა და სამი დღის დანებების ნაცვლად ეს 365 დღიანი ნგრევა რუსული ტოტალიტარული იმპერიის, რასაც ისინი აკეთებენ, დღეს ჩვენ სახელმწიფოებრიობა შეიძლება არ ქონოდა. სამწუხაროა, რომ დღეს საქართველოში რაღაც სხვა სენტიმენტები ისმის სამშობლოსთან დაკავშირებით, სამშობლოსთვის თავგანწირვასთან დაკავშირებით, მტრის და მოყვარის ვერგარჩევასთან დაკავშირებით. ამ ახალგაზრდებმა და მათ, ვინც მაშინ ამ ახალგაზრდებს წინ მოუძღოდა, იცოდნენ, რომ მტერს ებრძოდნენ. მტერთან აუცილებელია კიცეთ დახვედრა. მაშინ, როცა ამ ხალხმა თავის ცოცხლე შესწირა ჩვენს სამშობლოს, გეოპოლიტიკური ვითარება არ იყო სასარგებლო ჩვენთვის და ეს იყო მთავარი მიზეზი ტრაგედიის. დღეს იცვლება ეს ვითარება ჩვენი ქვეყნის მომავლის სასარგებლოდ და მათი ხსოვნა და ჩვენი მომავლის საფუძველი უნდა გახდეს დღეს საქართველოს მიერ გაკეთებული არჩევანი. იუნკერთა მემორიალი უკვე დატოვეს. პოლიტიკოსებმა უნდა ითქვას, რომ აქ არ გამოჩენილა დღეს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რაც შეეხება დღევანდელ დღეს საბჭოთა ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით მთავრობის ადმინისტრაციისა და პარლამენტის შენობებზე სიმბოლურად დროშები დაეშვა. ბალობა სიყონათია ქოქოსაძის ჩართვა კოჯრიდან, სადაც იუნკერთა ხსოვნას პატივი მიაგეს ოპოზიციისა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა, თუმცა პრემიერმა ისე დატოვა ტერიტორია, რომ მედიასთან კომენტარი არ გააკეთა. საქართველოს ოკუპაციასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს შეერთებული შტატების საელჩო. 1921 წლის ამ დღეს საკუთარი თანამემამულეების დაცვის მოგონილი მიზეზით საქართველოში საბჭოთა რუსეთის წითელი არმია შემოიჭრა. მათი განზრახვა დამოუკიდებელი სახელმწიფოს დამხობა იყო. ამ ქმედებით დაირღვა 1920 წლის მოსკოვის ხელშეკრულება, რომლითაც საბჭოთა რუსეთი პირობას დებდა პატივი ეცა საქართველოს სუვერენიტეტისა და თვითგამორკვევისთვის. ამას მოჰყვა საბჭოთა ოკუპაციის 7-10 წლეული, რომლის განმავლობაში საქართველომ დაკარგა უამრავი მოქალაქე, ვინც ტირანის წინააღმდეგ ხმის ამოღება გაბედა. წელს შეერთებული შტატების საელჩო 25 თებერვლის წლისთავში განსაკუთრებულ მნიშვნელობას ხედავს, ვინაიდან რევანშისტული რუსეთი აგრძელებს საკუთარი მეზობლების დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტისათვის ძირის გამოთვლას. ევროატლანტიკური საზოგადოება არის ერთიანი და ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი, წინ აღვდგეთ რუსულ აგრესიას და მხარი დაუჭიროთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, წერია შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაში. ევროკავშირის ელჩები კი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალ რიგით მიათე პაკეტზე უკვე შეთანხმდნენ. როგორც იქნა თეთრი კვამლია, შეთანხმება ევროკავშირის სანქციების ახალ პაკეტზე რუსეთის წინააღმდეგ, წერს რადიო თავისუფლების ჟურნალისტი რიკარდ იოზვიაკი ტვიტერზე. შეთანხმების შესახებ ევროკავშირში შვედეთის წარმომადგენლობაშიც განაცხადეს. ახალი პაკეტი მოიცავს ორმაგი დანიშნულების, საქონლისა და ტექნოლოგიების ექსპორტის უფრო მკაცრ შეზღუდვებს და ფიზიკური და იურიდიული პირების მიმართ მიზანმიმართულ შეზღუდვებს. The European Commission. The upcoming package, as announced in the EU, will spell out mechanisms that block Russia's attempts to circumvent earlier restrictions. Of course, a large number of people are included there, but there is. Ukrainian majority has been gasoli dghegamis ganmolobashi Kupianskis, Limanis, Bakhmutis, Avdiivkas da Shakhtiorskis mimartulebit moziamdegis 70-amde sheteva moigeries informatsias Ukrainis sheeregebuli zalebis generaluri shtabi avtseleps. Utsqebashi ganmartaven rom rusma okupantebma სული დღეგამის განმავლობაში 27 საჰაერო დარტყმა განახორციელეს და მრავალჯერადი სარაკეტო სისტემებიდან ცეცხლი 75 ჯერ გახსნეს. გენერალური შტაბის ინფორმაციით, რომ მტრის სარაკეტო დარტყმის საფრთხის დონე უკრაინის მასშტაბით კვლავ მაღალია. ასე იყო დღის ამბები 12-ზე. ახლა კი შემოგვიერთდებიან ლიტერატურული სამკუთხედის წამყვანები. მივესალმები ნენეს და ტორესას. მე ვარ თქვენი ფაქტობრივად ხშირი მაყურებელი და დარწმუნებული ვარ, როგორც მე, ასევე ჩვენი მსმენელიც და ჩვენი მაყურებელიც ელოდება, რა წიგნებს წარადგენთ ამჯერად. ნინო, დიდი მადლობა. კი ბატონო, წიგნები, რომლებიც კავშირშია მიმდინარე ამბებთან და ისეთი წიგნები, რომლებშიც აღწერილია ყველაფერი, რამაც ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების, ასე ვთქვათ, ფორმირება განაპირობა. ეს არის მხატვრული ლიტერატურა, ეს გახლავთ დოკუმენტური ტექსტები და რა ვიცი, ერთგვარად გზაჯვარედინზე მდგომი ქვეყნისთვის მე ვფიქრობ, რომ წარსულის შეხსენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად გვექნება ასეთი ლიტერატურა, უმასპინძლებთ ათ
Beata Shamugias, ჩვენს რუბრიკაში სტუმარი წიგნით უკნება Tengo Gogotishvili სიუჟეტი, რომელიც მეფიქრობ, ასევე კავშირში იქნება იმ წიგნებთან, რომლის წარდგენასაც ვაპირებთ. Лашაც ჩვენთან ერთად არის, ასე რომ დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. Madlov, ჩვენს მაყურებელს ვეთყვი, რომ მათ წინ ელით ლიტერატურის სამკუთხედი, მთავარი კი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება.